ხალხს ვერ ებძვის სააკაშვილი და ებძვის თეფშებს. ებძვის ინფორმაციას. თბილისში, ბათუმში, ქუთაისში, ელავში, რუსთავში, ზოგ პატარა ქალაქში, რაიონულ ცენტრში ხალხი ინფორმირებულია. მაგრამ რუსთავი 1, რუსთავი 2 და რუსთავი 3-ის იმედა დარჩენილი ხალხი, ანუ რუსთავი პირველი არხი და იმედი, თუმცა ერთიშვება აქვს იმ ხალხს თბილისის გარეთ, რეალტივი არა აქვს. ერთიშვება აქვს მარტო. ხო, მაგრამ ჩვენ გვაქვს და არ უყურებთ და ნუ იბათ არაიზულებენ რომ იმას უყუროს, მაგრამ იმედი შორს არ არის მოგეხსენებათ რეალტივისგან. აი, ინფორმაცია რომ არ მიიღოს ხალხმა, ეს არის ხელისუფლების მთავარი მცდელობა. ამიტომ ებრძვის ის ინფორმაციის საშუალებას. გახსენებთ 2003 წლის 3 ნოემბერს. ძალიან ცოტა ვინმე ახსოვს ეს თარიღი, 2 ნოემბერი გახსოვს ყველას. 3 ნოემბერს ეუთო საპარლამენტო ასამბლეამ, საპარლამენტო ასამბლეის დელეგაციამ, სადამკვირვებლო მისიამ დადო დასკვნა, პირველი განცხადება გააკეთა, რომ 2 ნოემბრის არჩევნები არ შეესაბამებოდა სტანდარტებს. შევარდაძის ხელისუფლებას უარი უთხრა ხალხმა და მას უარი უთხრა ეუთომდა დასავლურმა სტრუქტურებმა. ამიტომ გაადვილდა, გაშიშულებული, ზურგმომაგრებული აღარ იყო მაშინდელი ხელისუფალი და მის პარტნიორი კიდე ბათუმში, ამიტომ გახდნენ ისინი იძულებული დაყოლოდნენ საშინაო ზეწოლას და საგარეო ზეწოლას. ამიტომ დავიცავე ჩვენ 2003 წელს 2 ნოემბერს. და სოფლის მეურნეობაზე 2-3 სიტყვით გეტყვით, 1 მილიარდი სოფელს, ეს ნიშნავს რამდენიმე მილიონი თითო სოფელს. 7-8 მილიონი ძალიან დიდ სოფელს. სოფლის პროგრამით თითეული სოფელი იღებს 15, 20, 25, 30000 ლარს. ეხლა როცა არის 30000 ლარზე ლაპარაკი ერთ მხარეს და როცა არის ლაპარაკი მეორე მხარეს, რომ აი 1 მილიონი, 2 მილიონი, 1.5 მილიონი სოფელსა კი არ ჩამოურიგებთ. ესაა საოჯახო მეურნეობებისთვის ფული. აიღეს სესხი, უწელწადი არიცხებ ამ სესხის გადახდას, 10000 ლარი აიღებ თქვა სესხი, ეს 10000 ლარი ყოფნის, ну, ვისაც სოფელთან გაქვს კავშირი, სადაც რაღაცა შემოსაღობია და ეცლიანი კულტურებია იმისთვის, სადაც ბევრსა კახეთში მიწა. გურიაშიც კი ბევრსა აქვს რამდენიმე ჰექტარი. გურიაში, რომელიც წირია, იმდო ჩაი აღარ ვარ. კახეთში ძალიან ბევრს აქვს მიწა, რომელსაც ვერ ეკარება. და პირიქით, თვირთად აწევს, იმიტომ რომ გადასახადია გადასახდეთ. ანუ შევქმნათ უნდა 10-ით 1000-ი სამუშაო ადგილი, 10-ით 1000-ი ოჯახური მეურნეობა სოფლად და ეს საქართველოში მე-17 საუკუნეში იცოდნენ არჩილმა თქვა მოგეხსენებათ. ამოსწრეს ბლეხი კაცი საქართველოს დაძაბუნდეს. ამ ხელისუფლებამ მასშტაბებელი დააყენა ასეთი არჩევანის წინაშე. ან ჩაერთვები არჩევნების გაყალბებაში, იმიტომ რომ განსაკუთრებით სოფლად ქალაქათაც, მაგრამ განსაკუთრებით სოფლად მასშტაბებელი არის საარჩევნო კომისიაში. ან გაგაგდებს სამსახურიდან და ასობით მასშტაბებელი, შეიძლება უკვე ათასობითაც უბრალოდ ზუსტი რაოდენობა. არ ვიცი, სულ ბოლოთვეებშია გაშვებული. სამსახურიდან პოლიტიკური მოსაზრებების გამო სისტემა უნდა შეიცვალოს. მასშტაბებელს ეხება ბავშვის აღზრდა, ის არის სკოლაში ნომერ 1. სკოლა მასშტაბებლისაა პირველ რიგში. მას უნდა კონდეს კარგი ხელფასი, მას არ უნდა ეკითხებოდეს არაფერი საქმე არ უნდა კონდეს არჩევნებთან, არჩევნებს უნდა ატარებდეს სრულიად სხვა სტრუქტურა.